ჯაშია ორი სხვადასხვა ის არის. ამბავე ამის მე არ მოყვები დეტალურად მის ბიოგრაფიას. ეს არის ადამიანი და სიმბოლო ძოლისა საქართველოს დამოუკიდებლობის. ადამიანი, რომელმაც ბოლომდე ვერ შეძლო დაეცვა მისი საკუთარი ქვეყნის თავისუფლება, წავიდა და იბრძოდა პოლონეთის თავისუფლების დასაცავად. ხოლო ერთმა ტოტალიტარულმა რეჟიმმა ის გადასცა მის მოსისხლე მოწინააღმდეგეს მეორე ტოტალიტარულ რეჟიმს იმისთვის, რომ ეს ადამიანი დასჯილიყო.